რომელი მდინარეები გაქვთ გაყიდული? ალბათ სუყვება. რომლით დაიწყეთ? რუებით? არა, ნილოსით. ჟვანიასთან 4 საათიანი საუბრის შემდეგ მან შემომთავაზა გაუმხდარიყავი ეკონომიკის მინისტრი. სადღაც 10 წამი ფიქრის მერე დავთანხმდი. ასე დაიწყო ჩემი ცხოვრების ახალი ეტაპი. რაზე ვფიქრობდი ეს 10 წამი? რუსეთში აქტიურ ბიზნეს საქმიანობას მორჩენილი ვიყავი, ასე რომ ამაზე არ მიფიქრია. ვფიქრობდი თბილისზე, რომელიც მაშინ უსიამოვნოდ გამოიყურებოდა. მტრიანი ქალაქი, ოღროჩოღრო ქუჩებით. ლურჯ კარტონაფარებული, ლტოლვილებიანი ივერიის შენობით. ვფიქრობდი მინისტრებზე, რომლებიც ვნახე და რომლებმაც განმაცვიფრეს არასაბჭოთა აზროვნებით. ვფიქრობდი, როგორი კარგი და ლამაზი შეიძლება იყოს საქართველო. ვფიქრობდი, რა უნდა გააკეთოს ეკონომიკის მინისტრმა. ვფიქრობდი, რომ ამაზე მნიშვნელოვან საქმეს ვერ გავაკეთებ ვეღარასოდეს, თუ ახლა არ დავთანხმდი ამ შემოთავაზებას. აი, მითხარით, ეს გაგიდვარ შეიძლება, მითხარით. ნამოსი სწორია. იუდა რო ყოფილიყავი, ქრისტეს არ გავყიდდი. შეიძლება ეს ხანერად მეშონებული. თუ ჩვენ უყურეთ თავრობას როგორც სიკეთის წყაროს, ეს არის შეცდომა. თავრობა არასოდეს ეგეთი თავრობა არ საწოფლიოში, რომელიც იყოს ეს უწყვეტი სიკეთის წყარო. ხო? რაც უფრო ნაკლებად არის რომ თავრობა ხალხის ცხოვრებაში, მით უფრო კარგად ცხოვრობს საბოლოო ჯამში ხალხი. ყველა ეს ქვეყანა სადაც დღეს არის მაღალი დონის ცხოვრება და ჩვენ მათი ქშურს და ისინი ზემოდან ქვემოთ დაკურებენ, არის შედეგი იმისა, რომ თავის დროზე თავრობა იქ ნაკლებად არიოდა ხალხის ცხოვრებაში. პრობლემა ახლა რაში მდგომარეობს, რომ უკან დაბრუნება იგივე პოზიციებზე უფრო ძნელი, ანუ ნგრევა უფრო ადვილია ვიდრე შენება. ხო? ანუ 7-დან 8%-ამდე ჩამოსვლა შეიძლება რაღაც არასწორი მესიჯებისა და გარკვეულობის შედეგად, მაგრამ გარკვეულობის შექმნით თქვენ 7%-ზე ვერ დაბრუნდებით ეგრევე. აირჩიეთ როგორი ზრდა გინდათ. იცოდეთ. წელიწადში 10%. 2040 წელს ვიქნებით მსოფლიოს ყველაზე შეძლებულ 20 ქვეყანას შორის. წელიწადში 7%. 2040 წელს ვიქნებით განვითარებული ქვეყნების ბოლოში. წელიწადში 4%. 2040 წელს ვიქნებით ბანძები. წელიწადში 2%. 2040 წელს არ ვიქნებით. არაფერი არ ვიქნებით. არაფერი. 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 მე აი უკრაინელებს ვუხსნიდი ესე რომ აი თქვენ თუ გიდათ რეფორმები და თუ გიდათ ამოაღწიოთ თავი, საჭიროა რომ სამი ადამიანი მაინც ყავდეთ. ერთი ადამიანი, ვინც არის ლიდერი და პოლიტიკურ სტაბილურობას უზრუნველყოფს, მეორე ადამიანი, ვინც ებრძვის კორუფციას და მესამე ადამიანი, ვინც ფიქრობს ეკონომიკაზე. საქართველოს ეს ასე კი არ იყო, საქართველოს კიდე უფრო მეტი იყო ეს ადამიანები, ხო? ანუ მარა სამი მაინც უნდა ყავდეს მეტყვი ეუნები. შეიძლება ძალიან ბევრი რეფორმა, აი თქვენ ხედავთ პირველი დინახტომი მოხდა სულ დასაწყისში. ხო, სულ დასაწყისში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეფორმა ჩატარდა, ფაქტობრივად იყო გაუქმებული ბევრი ბიუროკრატიული პროცედურა. და მიგეკითხათ რომ ეს მარტო აისახა არა მარტო რეიტინგზე, აისახა მათ შორის ეკონომიკის განვითარებაზე, იმიტომ რომ 2007 წელს ჩვენ ქონდა 12%-იანი, 12%-იანი ზრდა, რაც იმდროინდელ ანუ იმდროინდელ სოფლიოსთვის იყო მესამე ადგილი თუ არა ვცდები საუკეთესო. საქართველოს ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება შეემცირებინა საშემოსავლო გადასახადი 20%-ამდე. ეს ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ჩვენ ომი პლუს მსოფლიო კრიზისი შედარებით იოლად გადავიტანეთ. ჩვენ სიმტერს უნდა, რომ ჩვენ მეტი ფული ვხარჯოთ. გადასახადები გავზარდოთ, ვალები ავიღოთ. მე და შეგახსენოთ, რომ 2004 წელს და 2007 წელს მიღებული იყო ორი წყება, ანუ ორი კანონი იყო მიღებული, ერთი ეხებოდა საგადასახადო ფინანსურ ლეგალიზაციას და მეორე ეხებოდა ქონებრივ ლეგალიზაციას. ორივე მიგეკითხათ რომ არ იყო მარტივად მისაღები, იყო ძალიან დიდი შიდა წინააღმდეგობა, იყო ბევრი დისკუსია იყო, ბევრი თვლიდა რომ ეს არის შევარდაის დროინდელი ეკონომიკური დანაშაულების ვთქვათ გამართლების მცდელობა, მაგრამ ეს აუცილებელი იყო, იმიტომ რომ ამის გარეშე ის ეკონომიკური ზრდა ვერ იქნებოდა მიღწეული, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს. იმიტომ რომ იყო განცდა რომ ყოველთვის შეიძლება დაბრუნდე უკან და ვიღაც ადამიანი დასაჯო იმისათვის, რაც 4 წელიწადში 5 წელიწადში მოხდა. რაც შეეხება შრომის კოდექსს, ეს ძალიან საინტერესო ისტორია და შრომის კოდექსი იყო ერთ-ერთი კომპონენტი, ანუ შრომის კანონები იყო ერთ-ერთი კომპონენტი, რომელშიც ჩვენ ქონდა ძალიან კარგი ადგილი. მინდა გითხრათ, რომ პირველ ადგილას ვიყავით სოფლიოში იმ პარამეტრებს, სოფლიო ბანკის შეფასებით.
როცა საქართველოში ჩამოვედი, დარწმუნებული ვიყავი, რომ ორ წელიწადში მთელი საქართველო შემიძულებდა. უკლებლივ ყველა, რადგანაც ის რეფორმები, რომლის გატარებასაც უგეგმავდი, საკმაოდ მტკივნეული იყო. ჩამოსვლიდან ორი წლის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ბევრს ვძულვარ, მაგრამ ყველას არა. ამის გამო ვიფიქრე, რომ რაღაც შემეშალა, რაღაც ვერ გავაკეთე ბოლომდე. Вот их касательно 10 параметров организации марто ქვეყანაში ეკონომიკის განვითარების პოტენციალი და ბიზნეს კეთების სიუელი, მაგრამ იდეოლოგიაში შეიძლება თუ მთავრობა თანმიმდევრულად ყურადღებას აქცევს ამ 10 параметრს, ხო? რომელიც თითოეული მათგანი შედგება მათ შორის ქვე პარამეტრებისგან, მაშინ ეს მთავრობა ნიშნავს, რომ ზრუნავს რეალურად ბიზნესის განვითარებაზე, ის დაინტერესებული ბიზნესის განვითარებაში და ასეთ ქვეყნებში და ეს შესწავლილია კარგად ცნობილი ეკონომისტების მიერ, რომ ასეთ ქვეყნებში საბოლოო ჯამში ეკონომიკები ვითარდება უფრო სწრაფად, ვიდრე ქვეყნებში, რომლებიც არიან უკან ადგილებზე ამ ბიზნესის სიოლის წარმოების რეიტინგში. ხართ ამერიკაში და ერთი ამერიკელი, რომელიც საქართველოს არ ყოფილა, ეკითხა მეორეს, რომელიც შეიძლება ყოფილა, საქართველო რა არის? ხო ხა, როგორ ხსნია რა არის საქართველო? საქართველო ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ამაზე იმკაც უკვე სახე შუათ თუდა მოწყენილი ხდება და საქართველოში წასვლის და ფულიშადების სურვილი უქრება, მე მეუბნებიან რომ საქართველოში არ არის კორუფცია, ისაღაც დაინტერესებულს უყურებს და მე მეუბნებიან რომ უკვე საქართველო არის, ნუ აზერბაიჯანიდან რაღაც 20-ში, ახლა თქვენ 10-ში doing business-ის რეიტინგს რომელიც სოფლიო ბანკი აკეთებს და ეგრევე ჩნდება ინტერესი. გარდა ამისა ეს რეიტინგი ხო რეალური ცხოვრების ფაქტია რა. ეს არის ისე, აი მე რომ მინდა პატარა ჩემ ბიზნესი გავაკეთო, რაღაც ავაშენო პატარა საწყობი, პატარა მაღაზი, რაღაცა რა წინამდებობებს შევხვდები. და ეხლა ჩვენ ამას მივეჩვიეთ, რომ ეს ასე კეთდება და ერთმანეთს რაღაც ჭორებს უყვებით რაღაც ელიტარულ კორუფციაზე, მაგრამ სულ არ ვიცით ნამდვილში და არ ვარ წარმოვიდგენი, რამდენ პრობლემას აწყდება ბიზნესმენი სხვა ქვეყანაში. ეს არის ჩინეთი და ინდოეთი, ხო? რასაც ეგრეთ წოდებული სოციალური ხარჯები, ანუ რასაც თქვენ ანუ ფაქტურად სხვა ხალხის სუბსიდირება, ხო? ინდოეთში იყო ბევრად უფრო ბევრგან, ანუ რაღაც 1.5-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე იყო ჩინეთში. ჩინეთმა აირჩია გზა, კონდა ნაკლები ხარჯები. ინდოეთმა აირჩია გზა, ასეთი ხარჯები, ინდოეთმა აირჩია გზა, კონდა მეტი ხარჯები, ხო? შედეგი არის ეს. ეხლა ამის შედეგად დღეს ინდოეთის სოციალური ხარჯები არის უფრო ნაკლები აბსოლუტურად ერთ ადამიანზე, ვიდრე ჩინეთის ხარჯები, ხო? ანუ ეს ამ დილემას მორალური ნაწილის გარდა აქვს კიდე ეკონომიკური განზომილება, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვახდენთ მძლავრ სუბსიდირებას, მაშინ ეკონომიკა ვერ გაიზრდება, ეკონომიკა თუ ვერ გაიზრდება, ჩვენ ყველანი ვიქნებით ღარიბები 20 წლის შემდეგაც. არაფრის კეთებაც დანაშაულია. ამიტომ შემიძლია და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტებია გასაკეთებელი. ერთ-ერთი არის ხათრა თანმიმდევრობა, ხა პირველი ნაბიჯი და მეორე ნაბიჯი ასე არ ჩამოვთვლი, მაგრამ არ არის მნიშვნელოვანი. პირველი, შემიძლია საჭირო არის ძალიან კაფიო მორატორიუმი კანონმდებლობის ეკონომიკასთან დაკავშირებული კანონმდებლობის სწრაფცვლებაზე. ეს ძალიან კაფიო საჭიროა. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს ცვლილება ხდება სწრაფად, მოძეს განმავლობაში რაც მოხდა ცვლილებები, მათ შორის გაზეთ თქვენს მოხდა ძალიან სწრაფად. ეს ცვლილება ხდება ძალიან უხარისხოდ, გაუაზრებლად, საზოგადოებრივი რეალური მსჯელობის გარეშე და ეს ძალიან ცუდია. პირველი, მეორე. საჭიროა რომ ხელახლა იყოს განხილული საკითხი და მიღებული შესაძლებლობის სწორი გადაწყვეტილება, რომ საჭირო არის გადასახადების შემდგომი შემცირება. მესამე. საჭირო იქნება, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი ნაბიჯი სტრუქტურული რეფორმისა, რამაც სახელმწიფოს წილი ეკონომიკაში უნდა შეამციროს. ამის გარეშე ჩვენ გამოცოცხლებას ვერ შევძლებთ, სწრაფ გამოცოცხლებას. ხა, ჩვენ მზად ვართ რომ 4 წელი ვიცადოთ, ეს სხვა საქმეა. ხო? და შემდეგი, საჭირო არის ჩემი საზრით ძალიან მნიშვნელოვანი დეკრიმინალიზაცია ეკონომიკური დანაშაულებისა. გიგულავა ამ ბოლო რამდენიმე ჯერზე რომ ხედავს სულ ციტირებს ორბელიანს, ეს ლიბერალი ბურთვის მრგვალი. საახალწოდ გავა რამდენიც მეხვდები. ამიტომ ნუ ჯერზეთი მინდა რომ ყველას ბარაქა გუსურო ოჯახში
სიამოვნება და ყველაფერი კარგი. მეორე მინდა რომ თაურის ბაბუამ ყოველს აუსრულოს ეს სურვილი. მესამე ალბათ ის უნდა ვისურვო რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, წინ წავიდეს. სადაც რუსებს გამომივიდა ახლა რაღაცა. რომ ის რამდენად ამას მოულოდეთ შემგან და მეოთხე მინდა რომ 50 წლის შემდეგ საქართველოს იყოს ყველაზე მაგარი ქვეყანა მსოფლიოში. პროჩკარა ვერ მოესწრება და 50 წლის შემდეგ შანსი გვაქვს. ასე რომ ეს მინდა ვისურვო ისურვო თქვენ მე და ну კიდე რომ 50 წლის შემდეგ ისეთ მარანში არ ვიყო რომ მაგას ვერ მივხვდი. ლაპლანდიაში არ უნდა ვიყო საქართველოში. და აი ვა გაიზარდა. აი ესე გაიზარდოს ყველა ჩვენგანის კეთილდღეობა, როგორც ახლა კავკასიის საქართველოს ისდება. 2013 წელი, მარტი. ყველა გასუსული უსმენდა ჩაკრულოს. ბოლო ბგერა და სიჩუმე, ერთი წამი, ორი, სამი და გუგუნი. დარბაზი ფეხზე იდგა და გიჟურტაშს უკრავდა. კაიხნის შემდეგ დარბაზი დაწყნარდა. სიჩუმეში დოლის მჭახე ხმა გაისმა, ხორუმი. დოლს ჭიბონი შეუერთდა. უცნაურმა რიტმა ყველა ათამაშა. ვის მხარი აუტოკდა, ვის ხელი და ვის ფეხი. სამთავრობო ლოჟაში კმაყოფილი პრეზიდენტი იღიმებოდა და ორი თითით მუსიკას მიყვებოდა. უცებ 11-ვე მოცეკვავე გაჩერდა. ერთმა უბიდან რაღაც ამოიღო, თეთრი ტილო. კრემლის დარბაზის სცენაზე მაღლა აწეულ ხელებს ეჭირა ტრანსპარანტი. რუსია, უიძის ნაშე ზიმლი. პუტინი აღარ იღიმებოდა. არა ოკუპაციას. რა არის ჩვენი მომავალი? ჩვენი მომავალი არის, ანუ არ შეიძლება ქვეყანას ხონდეს მოძრაობის ბევრი ვექტორი. ეს არის აბსურდი. მოძრაობა ერთი მიმართულებით, ხო? ჩვენი მიმართულება არის დასავლეთი. არა ჩრდილოეთი, არა სამხრეთი, არა აღმოსავლეთი, არამედ დასავლეთი. ეს ერთი. მეორე. არის თუ შეგვიძლია თუ არა ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრები. არ არის ახლო საქმე, მაგრამ შეგვიძლია. უშლის თუ არა ამას ხელს ისო ჩვენი ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია, არა აროშლის ეგეთ მაგალითზე არსებობს კვიპროსი, მის ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია თურქეთის მიერ, მაგრამ კვიპროსი გახდა ევროკავშირის წევრი. ამიტომ ეს პრობლემა არსებობს. იგივე ხება ნატოსაც. ნატოში გაწევრიანება კიდევ უფრო რეალისტურია, თუ ჩვენ სწორად მოგვიქცევით და ძალიან კარგია, რომ ჩვენ თუ ჩვენ ვიქნებით ერთიანები ამაში. მესამე, მეოთხე. შეიძლება თუ არა რუსეთთან ურთიერთობების დაცვით ჩვენ დავიბრუნოთ ტერიტორიები. სანამ რუსეთი რჩება არადემოკრატიულ ქვეყანად, ეს შეუძლებელია. არგია თუ არა რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობები, კი ზოგადად ხო თუ მეტი ქართული პროდუქცია გაიყიდება რუსეთის ბაზარზე, კარგია, თუმცა ამას ეს დიდ საფრთხეს მოიცავს, რადგან ეს არასტაბილური ბაზარი იქნება პოლიტიკური მიმების გამო. რაც შეეხება საქართველოს პოზიციას, მე გეუბნებით, მე ვგრძნობ, როგორ კარგავთ ჩვენ დროს, ჩვენ თუ ესე გავაგრძელებთ საქართველოს ნელა ასე ვთქვათ, ინტერესების სფეროდან გაქრება, ჩვენ ახლა არ გვაქვს უფლება, რომ ჩვენზე დაივიწყოს, ვთქვია, საერთაშორისო თანამეგობრობა. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე, ტელევიზორის სულ ეკრანზე, მათი მენტალურ ეკრანზე. ასე ვთქვათ, აი საქართველოს, აი საქართველოს, აი საქართველოს საფრთხეს, აი საქართველოს, აი საქართველოს მაგალითი. ანუ საჭირო არის ძალიან აქტიური წარმოჩენა საქართველოსი ევროპაში, ევროპის დედაქალაქებში, ძირითადად დედაქალაქებში და ამერიკაში. თუ შენ საკუთარი თავი ფეხზე კიდია, სხვებსაც ფეხზე კიდი ხარ. გასწორია, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ჩვენი მიწაა და ჩვენ უნდა გვცხოვრობდეთ. აი ეს განცდა რომ გაგრაში ვეღარასოდეს ვეღარ მოხვდები. აი ეს ეს ვიზუალურად აი ჩემს ოკუპაციას ის რომ ახლა ხედავ რომ აი ამ შესაძლო ქალაქში სადაც ბეჯორა დაყოფი. სხვადასხვა ცხოვრება და აღარ შემიძლია ეს შესვლა. ყველაზე უფრო შეგზარავი ჩემთვის იყო არა ოკუპაცია 19 საუკუნეში რომელიც იყო რუსეთის იმპერიის ნაწილი გახდა საქართველოს. ამ ოკუპაცია რომელიც ბოლშევიკებმა მოახდინეს, იმიტომ ეს ფაქტია ნორმალური ოკუპაცია. ახალახან 15 წელს ვერ ყოლობდი და გზაში ვიღაცას მოდიოდა მარტო ხელა, იმგან ჩამოვცვენი თავზე ტომარას და აბარებდნენ სხვის მაგებრად. უცბად ისე მკაფიოდ დავინახე რომ მე ვერასოდეს ვერ გავალ საბჭოთა კავშირიდან და ამაზე სიმღერაც კი დაწერა ვიღაცამ რომ გუდბაი ამერიკა, ო გჯე იანი ბუდუნი კაგდა. მე რეკავიკე რომ ჯგუფს ნაუტილუს პომპილიუსი ერქვა. არასოდეს, ვერასოდეს. იმ დღეს შეუქცევადაც შემძაგდა საბჭოთა კავშირი.
კამათი რა სოციალიზმი კარგია თუ არ არის სოციალიზმი კარგი? არის კამათი სამდეში თავისუფლებაზე. ანუ რამდენ ერთი ადამიანის თავისუფლება არის ღირებული და რამდენ შეიძლება ბევრ ადამიანს უფრო ნაკლები ადამიანები დაჩაგრონ თუ არ შეიძლება დაჩაგრონ და რამდენ არის რამდენ კარგი შედეგი მოაქვს სულის თავისუფლების დაჯობნას. რა არის სოციალიზმი მარტივად რომ ვთქვა? ძალიან მარტივად. სოციალიზმი არის როდესაც ვიღაცას გონია, რომ სხვებზეც იცის მათთვის კარგი რა არის. ხორციზი რუსეთში ცხოვრობდა 28 წელიწადი. მათ შორის ვიცნობ რუსეთის მთავრობის მნიშვნელოვან ნაწილს. აგერ ვიკიპედიაზე შეხოთ, იქ ვიღაც ადამიანი რეგულარულად დებს ჩემი და პუტინის სურათს. ნუ, რას იზავ ახლა, ვთქვათ. ისტორია როდესმე გაარჩევს ამას. ვიკიპედიის ეგვერდი ალბათ აღარ იარსებს და სიმართლე იარსებს. თუ თქვენ თვლით, ვერაგმა რუსეთმა უდრეკი ქართველი ხალხი მიიერთა, მაგრამ ვერ დაიმონა და 200 წელი ჩვენ ყველა გმირულად ვიბრძოდით თავისუფლებისთვის და სრულად შევინარჩუნეთ ჩვენი კულტურა, ენა, სარწმუნოება, მთლიანობა, მაშინ ზღაპრების მომყოლი გჭირდებათ და წიგნი არც დაიწეროს უკეთესია. თუ გინდათ გაიგოთ, როგორ გაუფარჯავდით, დავკარგეთ ბევრი რამ, შევიძინეთ რაღაც, უფრო სიმახინჯე ვიდრე სილამაზე, მაინც გადავრჩით და ახლა ხელახლა უნდა საკუთარი თავი შევფნათ. და აგერ ლექსიც ამაზე, ჩვენის თანა ბედნიერი, განა არის სადმეერი. Мне ходан цхველია, როცა რაც სტაილის ძეგლს აღმართავენ ხელახლა თუ რაც ცალოგზოს დალემენ და კარგი იყო მაშინ. უშავარნი ხარ ჩეჩმაში, ხო? და იქ და გარეთ კიდე არის ზამთარი. ხა იქ უფრო თბილა, მინდა გითხრათ ალბათ. ხო? და იქ ამოსვლა გარკვეულ დისკომფორტს გამოიწვევს. ა თუ გინდათ თელი ცხოვრება იქ იყოთ, უნდა იყოს. თუ გინდათ რომ ამოხვიდეთ სუსხი ეგზნოთ, შეიძლება გაცივდეთ კიდეც და შეიძლება ფილტრების ანთებას დაგემართოთ, მაგრამ იქიდან ამოხვალთ და მეტი ნუ გარჩახვალთ იქ, ხო? ეს არის ფასი, რომელსაც თქვენ იხდით თავისუფლებისთვის. ჩვენ ვართ რეალურად, ფაქტობრივად გაბატონებული სახეობა ძუძუმწოვრების. და ჩვენ ამას მივახციეთ არემის გამო გვაქვს ფასი თბილები. ხო? ჩვენ ამას არ მივახციეთ იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს საოცარის სიჩქარის მოძრაობის უნარი, იმიტომ ეს არის გებარდს აქვს და არ ადამიანს და პასუხილები აქვს მგელს და არ ადამიანს. ჩვენ ამას არ ვიცით, იმიტომ რომ შეშულია გავფრინდეთ, ეს გამურა შეულია და ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენ არ ვართ ყველაზე დიდები, ყველაზე დიდი არის ფილო, ჩვენ არ შეგვიძლია წალხვეში ცხოვრება შეულები ერთის და ვეშაპს. ჩვენ ამას მივახციეთ იმის გამო, რომ ჩვენ ვიქცევით უფრო სწორად ერთის. მაგრამ რა შეგამოდა ეს სწორად მოქცევა? ეს გამოხდება შორ ჩვენ უფრო ეფექტურად უშვებთ შეცდომებს და ჩვენ მეტი ამ შეცდომებზე ვსწავლობთ. და ეს არის სწორად თავისუფლება. ჩვენ გაგვაჩნია მეტი თავისუფლება ვიდრე ნებისმიერ სხვა არსებაც დედამიწის ზურგზე. კონკრეტულად ვინმე თვალებსაც თავისუფლება არ უნდა? ⴐ წელს ერთმა ადამიანმა მითხრა: კარგი იქნებოდა განათლებით დაინტერესებულიყავით და უმაღლესი სასწავლებელი გაგეხსნათო. უპასუხე: ეგ არის ბოლო საქმე, რასაც ხელს მოუკიდებ მეთქი. ავანტიურულ რომანს გავს ჩემი ცხოვრება და მომავალში რა იქნება დანამდვილებით არ ვიცი. კონფუცის აქვს ნათქვამი: იპო ვერაც გაინტერესებს და სამსახურში სიარული არასოდეს არ მოგბეზრდებაო. ჩემთვის ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი, საინტერესო იყო. შეიძლება ეს სიბერით გამოწვეული სისუსტეა, მაგრამ გონია, ახლა რასაც ვაკეთებ, უფრო ამაღელვებელია, ვიდრე ის, რასაც თავის დროზე ვაკეთებდი. ცოტის ფოტო შევქმენი 2007 წელს. შევქმენი მე. და ჩემი იდეა იყო, რომ ამ ფონდის მეშვეობით მომხდარიყო საქართველოში განათლებისა და მეცნიერების განვითარება. რატომ შექმნით ფონდის სახით? იმიტომ რომ
ჩემს ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ფორმალურადაც კი ეს ყოფილიყო სტრუქტურა რომელიც მხოლოდ ერთ მიმართულებით მუშაობდა ანუ მინდა ეს არის არამომგებიანი იურიდიული პირი შეიძლება ცოდის პოზი ჩადო ფული მაგრამ არ შეიძლება ცოდის პოზიდან ამოიღო ფული 50 მილიონი დოლარი ეს არის კახაბენდუქიძის დაარსებული საქველმოქმედო ორგანიზაციის ცოდნის ფონდის მიერ ქართული განათლების სფეროში ჩადებული ინვესტიციის რაოდენობა რაც ქვეყნის მასშტაბით განათლების სფეროში ჩადებულ ყველაზე მსხვილ კერძო ინვესტიციას წარმოადგენს. ამ თანხის ნაწილი დახარჯული არის უშუალო სასწავლო ინფრასტრუქტურაზე. თანხის ნაწილი დახარჯული არის სასწავლო გრანტებზე და სწავლების სხვადასხვანაირ დაფინანსებაზე. ნაწილი დახარჯული არის გარკვეული უძრავი ქონების შეძენაზე, რომელშიც ან გეგმებოდა ან მომავალში დაიგეგმება რაღაც სასწავლო მიმართულების განვითარება. დღესაც ცოდნის ფონდი აფინანსებს დიღმის კამპუსის განვითარებას, ცოდნის ფონდი აფინანსებს სტუდენტების სწავლებას, ეს რამდენიმე მილიონი ლარი არის წელიწადში, და ცოდნის ფონდი ასევე აფინანსებს პატარა პროექტებს, რომლებიც დაკავშირებული არის განათლებასთან, ახალგაზრდებთან, წიგნების გამოცემას და ასე შემდეგ. მე ზედო ძალიან ამაყრებად იმჩირო თქვენთან ერთად სწავლობ, მე სწავლობ. თქვენ როგორ უნდა ისწავლოთ და თქვენ სწავლობთ, რასაც გასწავლეთ. მე ყოველთვის ვეუბნები რომ ჩვენზე კაიგოს ჩვენ გვაქვს რამდენიმე კარგი რამე. აი ვიცი პროფესორებს. ბაბამ აი გუშინიყო ერთი ინგლისელი პროფესორი, რომელიც ქართველია, ოღონდ ქართველი როგორ ბაბუამისი წავიდა საქართველოდან და ყოველს ცნობილი პროფესორი ბიზნეს სკოლის პროფესორია კაკაბაძე გვარად. მე უნდა ვიმეუბნები, აი მოდი ხარო, ხანდახან ჩამოვალო საქართველოს რაღაცა და ჩვენ წაიგეთ ლექციები მეთქი და გვაქვს მეთქი. Ну, ხალხელფასაც გაზრდა დაგიხდით მეთქი. ეს აქვს ისედაც. კიდე მეთქი, ну, აი კარგი პიროვნებია, რაღაც ტოლის შორში ხოლ არ შეგეშინდება და კაფედერის შორში ხოლ არ არის უცლე ეგრევე სასწრაფოდ წაიყვანოს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ გვაქვს აგურს მე ვასმოთ ეუბნებოდი და სხვებსაც ეუბნები. არის რომ ჩვენ ყავს ყველაზე კარგი სტუდენტები. ისეთი სტუდენტები, რომლებიც პროფესორებს, ნედლებს, ლექტორებს გაახარებენ იმით, რომ ცოცხალი თვალებით მოусმენენ მას და სწორ კითხებს დაუსვამენ და გაიგებენ, რაც თქმათ უნდა ლექტორს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენი თავი კონკურენტული ბელოსობა ხართ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მე როცა დავიწყე ფიქრი უნივერსიტეტზე და აი თავის უნივერსიტეტის შექმნაზე ფიქრობდი და სახელი მაშინ არ ხო და უნივერსიტეტს მე ვფიქრობდი დასღიში რომ შეიძლება აქ უნდა იყოს სწავლება ინგლისურ ენაზე მე მივხვდი რომ თუ ჩვენ ბაკალავრიატის დონეზე აი სამ საფეხურის მაშინ შევხედავთ ვასწავლეთ ინგლისურად მაშინ ქართულად აღარავინ აღარ ლაპარაკებს მაშინ ქართული სრულიად განინდევნება ინტელექტუალური სფეროდან და იქნება მხოლოდ იმის არის რომ აი პური მომაწოდე და რა ვახარ და ხო კარგად ხარ და პანაშვიდზე მისამზებელისთვის ხო იმიტომ რომ მე არ მინახია ადამიანი ძალიან ჭკვიანი მათ შორის ძალიან განათლებული ადამიანი რომელსაც ბაკალავრი საბაკალავრო განათლება მიღებული ხოდეს უცხოეთში და რომელსაც შეეძლოს ქართულად წერა ანუ წერა რომ კარგად წერა არ მინახია ეგეთი ადამიანი დაამთავრო სკოლა და შეეძლო საზოგადოებაში არსებობა ჩემი აზრით ნიშნავს გესმოდეს, რა არის ბუნება, საზოგადოება, ადამიანი და ხელოვნება. შეგეძლოს რაოდენობრივი აზროვნება. გააგებინო სხვა ადამიანებს შენი აზრი ზეპირად და წერილობით. გამოიყენო კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნება ახალი ცოდნის შესაძენად. მიიღო ეთიკური გადაწყვეტილება მორალური ღირებულებების საფუძველზე. აღიარებდე საზოგადოების მრავალფეროვნებას და იყო ტოლერანტული. შეგეძლოს საკუთარ ფიზიკურ და სულიერ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. საბჭოთა განათლების ფაქტობრივი მიზანი გახდა ბევრი სამეცნიერო ცოდნის მიღება. გავიდა დრო და არა ეფექტურობამ და არა ადამიანურობამ საბჭოთა კავშირი დაშალა. ჩვენ საქართველოში ვცხოვრობთ. ახლა რა გვინდა? აი მე ვეუბნები რომ აი აო განათლება ისეთი რაღაც მაგარია რომ განათლება გადაარჩენ საქართველოს და ჩვენ აი რა კარგი რომ განათლებაში დებთ ფულს. აი რომ მეტი ფული თუ დაიხარჯება განათლებაში კარგი იქნება. არა მე მგონი ეს ცოტა პრიმიტიული შეხედულება მე მგონია რომ განათლებისთვის ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რომ განათლება იყოს ჯერ კონკურენტული ანუ იყოს სხვადასხვანაირად მოწყობილი სხვადასხვა ტიპის უმაღლესი სასწავლებლების სკოლები და მუდმივი პროცესი იყოს ძებნისა რა არის უკეთესი
ამიტომ უბრალოდ რომ ახლა ჩვენ თქვა რომ აი რა კარგი იქნება რომ თავრობა მაიღოს და უშუალოდ ორჯერ გაზარდოს განათლების დაფინანსება შეიძლება მას არავითარი შედეგი არ მოყვეს აბსოლუტურად არავითარი შედეგი არ მოყვეს შეიძლება ზოგ შემთხვევაში უარეს შედეგიც კი მოყვეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფული რომელიც ხარჯება განათლებაში დაიხარჯოს ძალიან სწორად და სხვადასხვანაირად განათლება შედგება ორი კომპონენტისაგან ერთი არის აღზრდა მეორე არის სპეციფიკური ცოდნის მიცემა. ორივე ძალიან მნიშვნელოვანია. და სხვადასხვა ეტაპზე ადამიანის განვითარების, ну, მათი წილი შეიძლება სხვადასხვა იყოს. მაგალითად, სასკოლო განათლების განსაკუთრებით საწყის კლასების სასკოლო განათლების მიზანი არის, რომ ბავშვმა ისწავლოს საზოგადოებაში ცხოვრება. ხო. იქ კონკრეტულად საწყის კლასებში კარგად ისწავლეს უშუალოდ ისწავლეს რაღაც კონკრეტულ საგნებს, ისტორიას მაგალითად. ეს იმდენ მნიშვნელოვანი არის, რამდენად რომ მან ისწავლოს, რომ არის საზოგადოების ნაწილია და როგორ იმოქმედებს ამ საზოგადოებაში. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ უმაღლეს განათლებაზე, აღარ ცხადია უკვე ჩამოყალიბებული ადამიანი მოდის, 18 წლის არის. და ჩვენ არ უნდა შევხედოთ 18 წლის ადამიანს როგორც ბავშვს, იმიტომ რომ მას აქვს ყველა მნიშვნელოვანი უფლება, რომელიც გააჩნია მოქალაქეს. მან შეუძლია მოიყვანოს ცოლი, გააჩინოს შვილი, გაზარდოს შვილი. მას შეუძლია, ანუ განგათხოვდეს, გააჩინოს შვილი და გაზარდოს შვილი. მას შეუძლია თუ ბიჭია წავიდეს და იმსახუროს ჯარში და დაიცვას ქვეყანა. და შესაბამისად, ანუ სულუფებიანი წევრი არის საზოგადოების, შეუძლია ასე მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ხო? ამიტომ ცხადია, აქ უფრო მნიშვნელოვანია, უკვე ჩამოყალიბებული პიროვნება რახანდელი, აქ უფრო მნიშვნელოვანია ცხადია ცოდნის მიცემა, მაგრამ ეს ცოდნის მიცემა მარტო არ არის ერთადერთი შედეგი უმაღლესი განათლების. ცოდნის მიცემა არის ერთი შედეგი და მეორე აღზრდა ასევე რჩება უმაღლესი განათლების მიზნად. არის ერთი უზარმაზარი ხარვეზი. აგრარულ უნივერსიტეტს აქვს ერთი უზარმაზარი, ანუ უზარმაზარი არა, მაგრამ საკმაოდ სხვილი ხარვეზია. 187 კილო. აგერ ვზივარ მე ეს ხარვეზი, ხო? მე ვარ მთავარი ხარვეზი აგრარულ უნივერსიტეტის. ყველას, ვინც გვერდში გვედგა, ყველას, ვინც ჩვენზე კარგს ფიქრობდა, ყველას, ვინც კარგს გვისურვებდა. დიდი მადლობა. თავისუფალი უნივერსიტეტისა და ცოდნის ფონდის დამფუძნებლის კახა ბენდუკიძის დაკითხვა მთავარ საგამოძიებო უწყებაში 11 საათზე მეტხანს გაგრძელდა. მეტი კითხვა იყო, ახალგაზრდა მოცულობით როგორც ხედავთ, ანუ დაიკავა აქტურად 11 საათ ნახევარი ამ ყველაფრის გაკეთება. Ну, არ ვიცი, მე იმ კითხვებზე იქედა იქამდე თქონდა პასუხი, ახლაც მოსწოხი. მოაშის მექნება კითხვები ეხებოდა ისტორიას, როგორ მოხდეს ყველაფერი, მე რა გაკეთდა და რა ვიცი, მე ზოგადად ძალიან ყოფილი ვარ. იმიტომ რომ ჩემი საზრით თვითონ შემსრულებლები ძალიან კორექტურები და თქვა კონსტრუქციულები იყვნენ. ხო და ახლა რა დასვლა გაკეთება არ ვიცი. ეხლა ესეთი ეჭვი მაქვს რა ვიცი შეიძლება ციხეში ვიყო. არა. რა ვიცი რა მოხდება რა. არა ბატონო გახ. მეშინია მაგრამ ზაცვარ. ჩვენ გუშინ წინ მოვუგეთ სასამართლო ეკონომიკის სამინისტროს. სასამართლომ ისინი დაავალდებულა ჩვენი ინვესტიციები აღიაროს, რასაც ისინი სრულიად უკანონო დააკეთებდნენ. ბევრმა თქვენგანმა მომილოცა, ყველას ვერ ვუპასუხებ.
ამიტომ ყველას დიდი მადლობა. ჩვენ გავიმარჯვებთ. იმუნიტეტი რაღაც უფრო სულყოფილი სახე მიიღოს, ხო, ამას უფრო მეტი დრო ჭირდება. და კაცმა რომ თქვას, მე მეგონა რომ ამით ეს ხება ჩემი ბოლო საქმე. მაგრამ ეხა ისეთი პირი უჩანს. ბოლო სიტუაციიდან გამომდინარე, რომ რაღაც არ დამაცლიან ამას, ეს ეჭვი მაქვს. ანუ რაღაცა ბრძოლა მომიწევს ხელ როგორ ვეძის? ჩართული, მაგრამ ჩაუხრელი და ხელ ჩართული. ხო და ეხა რაღაც კაბინეტი არ მაქვს ჯერ დიომში უნივერსიტეტში, ხო და მე ხა კაბინეტს გავაკეთებ და ეს ხდება ცხოვრებაში ჩემი ბოლო კაბინეტი. აჰა. ნუ რამდენიმე წლის შემდეგ, ბევრი წლის შემდეგ იქიდან წავალ პენსიაზე, ან შეიძლება იქიდან გამასვენონ. ნუ кайდაგებით. ანუ ის პანაშიც გან მოაწყო, მაგრამ და დამთავრდება ჩემი აქტიური საქმიანობა თუ ან ცხოვრება. ქართული ეკონომიკის გამოძრავებელი ძალა შეიძლება იყოს მხოლოდ ხალხი. სხვა არაფერი. ან სოფლის მეურნეობა რაღაცა. რეალ. ანუ ხალხმა უნდა იშრომოს, შრომა, ცოდნა, თავისუფლება. თავისუფლება, ცოდნა, შრომა. აბა თქვენიცით.